საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა მე-20 საუკუნის ცნობილი ჰოლანდიელი ფერმწერისა და სკულპტორის უილიამ დე კუნინგის სტილო ნიუ-იორკის აუქციონზე 61 მილიონ დოლარად გაყიდა. ჰოლანდიური გამოცემა Volkskrant NL-ის ინფორმაციით, სტილოს ახალი მფლობელის ვინაობა არ ხმაურდება, თუმცა ცნობილია, რომ ვაჭრობა ტელეფონით შედგა. სტილოს აწყისი ფასი 27 მილიონი დოლარი იყო. აღნიშნულ თანხად დე კუნინგის სტილოს გაყიდვა რეკორდია. მანამდე რეკორდი ჰოლანდიელი მხატვრის 1945 წელს შესრულებულ Interchange-ზე ეკუთვნოდა, რომელიც გასული წლის სექტემბერში თითქმის 269 მილიონ ევროდ გაიყიდა.